მხრიდან 15 ოქტომბრის ჩათვლით საქართველოს 24 ქალაქში ყოველწლიური ფესტივალი ღვინის დღეები აღინიშნება. ღონისძიების მიზანია ქართული ღვინის პოპულარიზაცია და საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს პოზიციონირება საერთაშორისო ბაზარზე. ღვინის დღეების პირველი მასპინძელი თელავი იქნება, სადღესასწაულო დღეებს გურჯაანის ღვინის ფესტივალი დაასრულებს. ღონისძიებები საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით იმართება. აღნიშნული ღონისძიება ქვეყნის მასშტაბით იმართება 25 ლოკაციაზე, მათ შორის კახეთის რეგიონის 8 ქალაქში. დარწმუნებული ვარ, რომ 8-ვე მუნიციპალიტეტი ღირსეულად უმასპინძლებს კულტურულ შემეცნებით პილიგრიმულ თუ ღვინის კულტურის მოყვარულ ვიზიტორებს.